კათოლიკური ხატების და სალოცვის წიგნების დაწვას, აი რას უკავშირებთ თქვენ? მორაფეს ახლა ისეთი ვარიანტი აქვს, რომ ვერ გავიგებთ რა, უფრო ბავშვური მას მივაწერთ ასეთ რამეს, არ ამგონია რომ რაღაცა დაპირისპირება და რაღაცა თითქოს ასეთი ლაპარაკი იყო, მაგრამ არ ამგონია. ეგენი არ არის ტრები ქვეყნისა და მორჩა. სხვა არაფერი. საერთოდ წიგნის დაწვების გაუგია. გინდა რა რა წიგნის გინდა იყოს. არ შეიძლება. სხვა რაღაცა მთრალი იყო, თორემ ხიდები არ გააკეთე. ვინც გააკეთე ის ყოფილა ის ხატებთან რა საქმეა თუ ის ვინც და იყოს. ეგ არის სიწმინდეა. ერი სიწმინდეა და მაგის დაგაფუჭი დაწვევის შე ის ერის მოღალატე ხო ეს გამოდის. მე უკავშირებ არა ადამიანობას, ბოროტობას და შეუგნებელი ყოფილა ის ვიღაცა ადამიანი კი არ ყოფილა, მხეცი ყოფილა. როგორ ფიქრობთ, რა მიზანი შეიძლება და ხონოდა იმას, ვინც ამას აკეთებს? მაგას ვერ გეტყვი. იმიტომ ვერ გეტყვი, რომ რავი რა მიზანი აქვს, რა უნდა და რას ერჩო და ხატები. კაცთან თუ გაქვს, მიდი კაც გაეცი პასუხი. რა გინდა ხატებთან? ნუ ეს არასტორი საქციელია. ეს ეკლესია ხო? დედამიწაზე ხო? ბუდისტიც არის, კათოლიკეც არის, მართლმადიდებელიც არის, მაგრამ როგორ შეიძლება კაც ეს წმინდა რელიგიაა ხო? ქრისტიანი ხალხი ვართ. არ ვიცი ვისი რისი და რატო, მაგრამ მიზანმიმართული ქმედებაა ეს. კიდევ მეორე, არ ვიცი ვისი. უკავშირებ უბრალოდ არა ადამიანებს და ვანდალიზმს. ცდილობენ ამ გზით ალბათ. დავამატებ, ცდილობენ ჩამოაგდონ ხელახლა შუღლი ამ მოსახლეობაში, მოსახლეობის განსხვავებულ სხვადასხვა აღსარებლობის მქონე მაცხოვრებლებში. რა ვიცი, რომ ვის დავაბრალო ხალხო, ამოვალ დავგვიდა ვასუფთავებ ხოლმე, მივდივარ ისევ, რა ვიცი რა, რითი რა ხდება ვერ გავიგეთ. ვის შეიძლება, ან რა მიზნით შეიძლება რომ გაკეთება? არ ვიცი, გენაცვალე. მე რა უკავშირო, რა ვიცი რა, მაგის გამკეთებელი უნდა დაისაჯოს. პეტირაგით. როგორ ფიქრობთ, რა მიზნით შეიძლება რომ გაეკეთებინათ ეს? არ ვიცი, შვილო, ვერ გეტყვი. აბა რა ვიცი, აი რა ვიცი, რა გითხრათ, რატო მოხდა? ნორმალური ადამიანი მაგას არ გააკეთებს. მაგ ყველა кай ხალხი ცხოვრობს, გემრიელად, აი ჩახუტებული ცხოვრობ და არავინ მაგ საქმეს არ გააკეთებდა რა. ეგ შუღლი არავისგან არ იფიქროთ რა.